ოზურგეთის სპორტის სასახლეში ტაიკვონდოს საბრძოლო ხელოვნების სემინარი გაიმართა. სემინარი ტაიკვონდოს სახეობის პოპულარიზაციასა და ნასწავლი ტექნიკის დემონსტრირებას ისახავდა მიზნად. სპორტ დარბაზში გამართულ ტაიკვონდოს საბრძოლო ხელოვნების ჩვენებაზე ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ლიხაურის დაბა ურეკისა და ოზურგეთის სამი სკოლა იყო წარმოდგენილი. განურჩევლად ასაკისა და სქესისა მოსწავლე გოგონათა და ვაჟთა შემადგენლობამ ინსტრუქტორის დახმარებით დამსწრე საზოგადოებას სემინარი, კონკრეტულად კი საატესტაციო სწავლება აჩვენეს. ჩვენი ფედერაცია საკმაოდ წარმატებულია. ყველა შეჯიბრზე ჩვენ პირველი ადგილით ბრუნდებით. ყოფილა შემთხვევა, ერთი მოსწავლე წაგვიყვანია, მაგრამ ისე ჩემპიონი დაბრუნებულ ვართ. მოახერხეთ ეს ჩვენ სომხეთშიც და ეხლა ფაქტობრივად საზღვარგარეთშიც გვაქვს გასვლები, მაგრამ ჭირდება ფინანსური სპონსორი, რომელიც უზრუნველყოფს ბავშვების გამგზავრებას. როგორც ტაიკვონდოს გურიის ფედერაციის პრეზიდენტმა ირაკლი ტუღუშმა განაცხადა, სამომავლოდ საქართველოში და რაც აღსანიშნავი ფაქტია ოზურგეთში, ევროპიდან ტაიკვონდოს ფედერაციის მთავარი მსაჯი.